საქართველოს ტურიზმის ინდუსტრია რუსული კანონის ნეგატიურ ეფექტებზე ყოველდღიურად სულ უფრო აქტიურად საუბრობს. გუშინ ტურიზმის ალიანსმა ერთობლივი განცხადება გაავრცელა, სადაც ნათქვამი მიიღო, რომ ალიანსი არ უჭერს მხარს დისკრიმინაციულ კანონს, რომელიც ეჭქვეშ აყენებს დონორ ორგანიზაციებთან გაერთიანების თანამშრომლობის ფორმას, ქვეყნის სამსახურში მყოფ ორგანიზაციების რეპუტაციას და მისიას. საქართველოს ტურიზმის ინდუსტრიის ალიანსი ტურიზმის სფეროში ჩართული მცირე, საშუალო და მსხვილი ბიზნესის ხმას და ჯამურად 20-ზე მეტი დარგობრივი ასოციაციას აერთიანებს. კანონზე განცხადება გაავრცელა გუშინ სასტუმროების და რესტორნების ფედერაციამაც, რა დღირს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი, როდესაც ასეთ ზარალს აყენებ როგორც ქვეყნის ეკონომიკას, ასევე კონკრეტულ სექტორებს, განსაკუთრებით ტურიზმს, რომელიც შუშის ფეხებზე დგას. მისი ჩამონგრევა კი ძალიან მარტივია. განცხადების ავტორი შალვა ლავერდაშვილია ჩვენთან ერთად. დილომშვიდობის აბატონ შალვა, მადლობა თქვენი დროისთვის. ბოლო კვირის განმავლობაში, გასული კვირიდან დაიწყო პრინციპში სექტორის წარმომადგენლების საუბრები იმაზე, რომ მასიურად უქმდება ჯავშნები. მაგალითად, რუმსმა თქვა, რომ 300,000 ლარზე მეტი ჯავშანი გაუქმდა ბოლო კვირების განმავლობაში, ასევე ასტორია მორა 70,000. ეს არის რაღაც მასიური სახის. რა შეგიძლიათ გითხრათ, რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ და რამდენად ნეგატიურ გავლენას ახდენს მიმდინარე პროცესები ტურიზმის ინდუსტრიაზე? მიმდინარე პროცესები ყველაზე მეტად შეეხო, განსაკუთრებით ავიღოთ იმ სასტუმროებს და იმ ობიექტებს, რომლებიც აქ არის, ესე ვთქვათ, პარლამენტის გარშემოა და რუსთაველზე, ნუ ამ მიდამოებშია, ეპიცენტრშია და გუშინდელი ჩემი გაცხადება იყო ასეთი, რომ განა რა დღირს ეს კანონი, როცა მთელი ცივილიზებული მსოფლიო გეუბნება, რომ არ გააკეთო და არ მიიღო, როცა შენივე ბიზნესებს აზარალებ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ტურიზმის ინდუსტრია გავრილოვის ღამის შემდეგ თანდათანობით რაღაცა წამოდგება ფეხზე ჩავარდება და წელს წამოდგომის პერიოდი ჰქონდა და ნამდვილად 20-25%-იანი ნამატი ჰქონდა უკვე 1 იანვრიდან დღემდე და ამ ეტაპისთვის ჯავშნების შემცირების ტენდენცია ეს ერთი და მეორე ყველაზე ცუდი რაც არის ივნისში, როცა აპრილის ბოლოდან მაისის თვეში ივნისში ჯავშნების, ესე ვთქვათ, პიკაპს აკეთებ, ჯავშნებს იღებ, ამ პერიოდზე ახალი ჯავშნების შემოსვლა მაქსიმალურად არის შემცირებული, განსაკუთრებით აი ამ არეალში. კიდევ ერთხელ გავამეორებ, განა რა დღირს ეს კანონი? ანუ რა კანონი გვაქვს ახლა ისეთი, რომ ქვეყნის ესე რა კანონია ეს ესეთი, როცა ქვეყნას ამდენად აზარალებს და მაინც ჯიუტად ამ ხელა საპროტესტო მუხტის, ესე ვთქვათ, ფონზე მაინც ვიღებთ ამ კანონს? შარშან ITB ბერლინის მასპინძელი ქვეყანა ვიყავით, ზუსტად ITB ბერლინის გახსნის ღამეს, როცა საქართველო მაქსიმალურად კარგად წარმოდგა და იყო საკმაოდ კარგი პერფორმანსი და მილიონობით ლარი დაიხარჯა ამ თემაზე. ზუსტად იმ ღამეს მოხდა პირველი, ესე ვთქვათ, იმ დღეს მოხდა პირველი ინიციირება ამ კანონის და იმ ღამეს მოხდა ეს არეულობა თბილისში და მეორე დღეს, როცა თელ სტუმრებს უნდა მიუგებებოდით და ძალიან დადებითი ემოციები გადაგვეცა და იმათგან ბევრ დადებით ველოდებოდით, მეორე დილიდან დაიწყო ის თემა, რომ თქვენთან მშვიდობა გაქვთ და ზოგადად რა ხდება საქართველოში და ნუ ინფორმაცია უბრალოდ აიღეს და მე დაგირეკავთ, თემა იყო ჯერ დაწყებით და რეაგირებს ტურიზმი ამ ყველაფერზე ფაქტობრივად და წელსაც აი ესე ვთქვათ გამოსწორების წელი დაიწყო, ნამატი გქონდა და ისევ დაბრუნდა ეს კანონი და ამ კანონის გამო ისევ უკან წავედით. ანუ რა დღირს ეს კანონი? რა კანონი ეს ისეთი, როცა მოსახლეობა გეუბნება არ მიიღო, ცივილიზებული სამყარო გეუბნება არ მიიღო და მაინც ჯიუტად ვიღებთ? ნუ არ ვიცი, არც შინაარსია ამ კანონში, ესე ვთქვათ, საინტერესო არაფერი არის ამ ჩემთვის საინტერესო და არ წავიკითხავ. ერთი სიტყვა შეიძლება ესე შეიძლება შეჯამდეს. ტურიზმის სექტორზე საუბრისას იგივე ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ ორი დღის წინ თქვა ტევე იმედის ეთერში, რომ იქნება რეკორდული წელი მიმდინარე სეზონი. თქვენ თუ ჩვენ ყველას ეს გვიდა. ანუ თემა არის რა, ამისთვის კერძო სექტორი 24/7-ზე 365 დღე მუშაობს და ნამდვილად კერძო სექტორში დასაქმებული ადამიანები, ტურისტული კომპანიები, სასტუმროები, რესტორნები, ზოგადად გიდები და სრულიად სექტორი, მინდა თქვა, ამისთვის 24/7-ზე მუშაობს. წარმოიდგინეთ სექტორი რა მდგომარეობაშია, რომ იმით ამ ხელა პრობლემების და მიუხედავს მაინც თავს ახრის და მაინც ყოველდღიურად ცდილობს, რომ გამოძრეს ამ სიტუაციიდან, ყოველდღიურად ცდილობს, რომ უფრო მეტი ტურისტი მოიზიდოს. პირადად მე მაგალითად გუშინ 10 ისრაელიდან ჩამოსულ ჟურნალისტ კიდე
ინტერვიუები მივეცი, რომ ისრაელში კიდემ უფრო მეტი პოპულარიზაცია გავაკეთო საქართველოსი, რომ ისრაელი ამ წუთისთვის იქაც რთული მდგომარეობა, თუმცა მაინც ესე ვთქვათ საქართველო წარმოვაჩინეთ, რომ საქართველოში გადაწყვიტონ ჩამოსვლა, საქართველოში ჩამოვიდნენ ეს ხალხი და ნუ ესე ვთქვათ აი უკვე მეტი რა უნდა გააკეთოს კერძო სექტორმა, კერძო სექტორი მაქსიმალურ საკეთებს იმისთვის, რომ ეს სექტორი ისევ ამოვიდეს და ეს წლევანდელი წელი და ზოგადად შემდეგი წლები იყოს მაქსიმალური. სახელმწიფოს თუ ესაუბრებით ამ ყველაფერზე ან თუ აწყვეთ ინფორმაციას, თუ ესმით რეალურად რამდენად დაპაუზებული ეს პროცესები და რა შეიძლება იყოს მომდენო პერიოდში მათთან თუ ქონდათ კომუნიკაცია. გუშინას თქვი და ეხლაც ვიძახი ძალიან მშურს თურქეთის, რომელმაც სოფლიოში ტურიზმის ინდუსტრიაში ერთ-ერთი მოწინავე ადგილი დაიკავა და პირველ ადგილზეა, მოდი თქვათ, ტურიზმის მიმართულებით. მხოლოდ იმიტომ და ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა, რომ თითქმის ორ დღეში ერთხელ, სამ დღეში ერთხელ ტურიზმის სექტორს და სახელმწიფო ჩინოვნიკებს ერთად აქ შეხვედრა და ერთად გეგმავენ, ერთად ისმენენ რეალურად რა ხდება და რეალურად რა მდგომარეობა და ერთად მიდიან მიმართულებით რა გავაკეთოთ. ანუ ხვალ რა გავაკეთოთ, ზეგ რა გავაკეთოთ, დღეს თუ პრობლემა, ამ პრობლემის გადაჭრა როგორ გავაკეთოთ, ანუ თუ შეღავათია გასაკეთებელი, ეს შეღავათი როგორ გავწიოთ. თუ შეხედა რომ ინდუსტრიას რაღაცა ზარალზე მიდის და დაზარალდა რაღაცა გარშემო პირობებით, რა გავაკეთო იმისთვის, რომ ინდუსტრიამ უფრო მეტი შემოსავალი მიიღოს და ეს ინდუსტრია ამუშავდეს. ეს არის ბუნებრივი პროცესი, ესე უნდა მიდიოდეს და ვისურვებდი, რომ ესე მიდიოდეს. აი მაგალითად დღევანდელი მოვლენებიდან გამომდინარე, ვისურვებდი, რომ ყოველ დღე თუ არა ორ დღეში ერთხელ მაინც შეხვედრები იყოს და იმ სასტუმროებს განსაკუთრებით იმ ობიექტებს, რომლებიც ახლა ძალიან დაზარალდა, ამ რა გავუკეთოთ, ანუ რით მოგეხმაროთ, რა ვქნათ, ეს უნდა იყოს დღეს მიმართულება და არა ის, რომ გაჩუმდით და თქვენი ხმა არ გავიგოთ. ეს არის დამოკიდებულება დღესთვის? დღეს არის დამოკიდებულება ესეთი, კი. რა მოლოდინები გაქვთ სეზონი, როგორ შეიძლება წარიმართოს მომდენო თვეების განმავლობაში? იმედი გვაქვს, რომ კერძო სექტორი მოახერხებს და მაინც სეზონს კარგად წარმართავს და სეზონი კარგად ჩაივლის. აი ამის იმედი მაქვს და გვინდა რომ ამის გვჯეროდეს, რომ წელს სეზონი არ ჩავარდება. მადლობა, შავლა, დაველოდოთ, იმედს ვიქონიებთ, რომ ასე იქნება და თბილისაც და საქართველოს სხვა რეგიონებზეც არ აისახება ეს ყველაფერი ნეგატიურად. ჩალვა ალავერდაშვილი, სასტუმროების და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი, პასუხობდა ჩვენს კითხვებს.